Πάτονο Πρεσίδεντο. Πάτονο Πρεμιέρ Μίνιστρο. Πάτονο Μίνιστρο. Πατήψεμλο Μοτσουέουλος Πουμρέπου. Σαζέιμο Τσερεμονιάλς, Μίτσχνουλς Πολιτσιέλης Τρισάτμι, Κάχσνιλα του Ατσχάτεμ. Τχότ, Τσουτιέρι Τούμιλιτ, Πάτιβι Μιουάκοτ Σάμψαχ, Κουρεπριβι Μόβαλεο Πισέσου Λεμπιστρός, Ταγούπουλη Πολιτσιέλεμις Χζόνας. Μάτλου. Σρούλτεβα Σακάρτολος Σαχελμτσιτό Χίμνη. Σακάρτολος πρέμιερ μίνιστρ Πάτων Ηράκλη Χαρίμπασχουτς. Მოგესალმებით, ძვირფასო პოლიციელებო. Ბატონო პრეზიდენტო, ბატონო მინისტრო, მინისტრებო, პარლამენტის წევრებო, ძვირფასო ელჩებო, ძვირფასო სტუმრებო. ყველას მოგესალმებით. Მე მინდა ყველას მოგილოცოთ პოლიციელთა პროფესიული დღე. Მე ულოცავ ამ დღეს თითოეულ პოლიციელს და შინაგან საქმეთა სამინისტროს მთელ შემადგენლობას. Მე მინდა მიულოცო დღევანდელი დღე ყველა პოლიციელს, რომელმაც ღირსეულად ატარა პოლიციელის მუნდირი. Მე მინდა ეს დღე მიულოცო ყოფილ პოლიციელებს, იმ ღირსეულ გმირებს, რომლებიც ღირსეულად იცავდნენ ჩვენს სამშობლოს, ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებას, ჩვენს სახელმწიფოს. პოლიციელის საქმიანობა არის მეტად საპასუხისგებლო, ჩემო ძვირფასებო. ეს არის ძალიან რისკიანი საქმე, რომელიც ხშირად სრულდება ტრაგიკულად. თქვენ ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლის და უსაფრთხოების სადარაჯოდ გახართ. მე ვხედავ გარდასული პოლიციელის ბექა მარგიშვილის ვაჟკაც შვილს, რომელიც მჯერა ღირსეული პოლიციელი გაიზრდება. მე მინდა გითხრა პატარა ვაჟკაცო, რომ ღირსეული მამიშვილი ხარ, გმირი მამიშვილი ხარ და მამაშენი გმირია, რომელიც გმირულად დაიღუპა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვისთვის. მე ქეცვიხრით თითოეული პოლიციელის, გარდაცვლილი პოლიციელის ხსოვნის წინაშე. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მთავრობისთვის და პირადად ჩემთვის ძალიან ძვირფასია თითოეული პოლიციელი. მე ვიცი, რაოდენ რთულია თქვენი საქმიანობა, მაგრამ ამავე დროს ხშირად ავიწყდებათ, მათ შორის
პოლიტიკოსებს, მოქალაქეებს თუ რაოდენ მძიმე ტვირთს ატარებთ თქვენ. ეს არის 24 საათიანი მუშაობა. უძილო ღამეები. ძალიან მძიმე შრომა, რომელსაც თქვენ ეწევით. თქვენი მთავარი საზრუნავი არის ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება. ჩვენი სახელმწიფოს დაცვა. ჩვენი ქვეყნის ძლიერება. ჩემთვის განსაკუთრებით საამაყოა ის, რომ და იყო საპატიო ჩემთვის, რომ ერთ წლის განმავლობაში მერგო პატივი და მქონდა ბედნიერება, რომ ყოფილიყავი შინაგან საქმეთა მინისტრი. მე შემიძლია ამაყად გითხრათ და თავისუფლად, რომ მე გულწრფელად ვემსახურე შინაგან საქმეთა სამინისტროს. და მე მჯერა, რომ თითოეული ჩვენს მიერ გაკეთებული საქმე აძლიერებდა ამ სამინისტროს. მაგრამ არა ჩემი პირადი ინტერესებისთვის, ან ჩვენი პოლიტიკური გუნდის ინტერესებისთვის. არამედ ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებისთვის. ჩვენი მოქალაქეების ინტერესებისთვის. ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის დღიდან დღემდე ჩვენ ძალიან ბევრი რამ გავაკეთეთ ამ სისტემის გარდაქმნის საქმეში. Სწორედ ჩემ დროს დაიწყო ეს ძირეული რეფორმები. ის ტრანსფორმაცია, რამაც განაპირობა პოლიციელების სახელმწიფო სამსახურში ჩაყენება. ჩვენს მიერ გაცხადებული მთავარი პრინციპები, რაც მე ეს დანიშნვის დღიდან განვაცხადე საჯაროდ, ეს არის სამართლიანობა, ეს არის კანონიერება, ეს არის ჰუმანურობა, რომელიც არასოდეს არ უნდა დაგავიწყდეს. პირველი, ეს არის უმთავრესი, რომ ვიყოთ სამართლიანები, რომ პოლიციელმა სამართლიანად ემსახუროს საკუთარ საქმეს. იყოს პირნათელი საკუთარი სამშობლო, საკუთარი მოქალაქეების წინაშე. არ ჩაიდინოს უსამართლობა, უსამართლოდ არ დასაჯოს არც ერთი მოქალაქე. ამავდროულად, როგორც მთავარი კანონის დამცველი, არ დააღვიოს კანონი. და არ მისცეს საშუალება არც ერთ მოქალაქეს, რომ დაარღვიოს კანონი. და რა თქმა უნდა, კანონის დარღვევის შემთხვევაში უახდინოს მკაცრი რეაგირება კანონის თანახმად. და მესამე, ეს არის ჩვენს მიერ გაცხადებული პოლიტიკა და ჩვენი მიდგომა, ჰუმანურობა. ჩვენ არ უნდა დავკარგოთ ყველაზე მთავარი: ადამიანობა, ჰუმანური მოპყრობა ჩვენი მოქალაქეების. აი სამი ძირითადი პრინციპი არის ის, რაზე ჩვენ დავაშენეთ ჩვენი პოლიტიკა, რითაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში. ეს პოლიტიკა ჩვენ დავიწყეთ ჩემი მინისტრობის დროს და დღესაც გრძელდება წარმატებულად ბატონი გომელაურის მეთაურობით. ჩემთვის მეტად საპასუხისმგებლო არის ის, რომ ჩვენ ემსახურებით ჩვენს სამშობლოს, ჩვენს მოქალაქეებს. ჩვენ ყველამ ერთად მივახციეთ ჩემ უზურპასებ იმას, რომ დღეს პოლიციელები დაკისრებულ მოვალეობას ასრულებენ მაღალი პროფესიონალიზმით, დემოკრატიული სტანდარტების სრული დაცვით. და დღეს ამაყად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართული პოლიცია არის თითოეული მოქალაქის უსაფრთხოების გარანტი. ჩვენ მივახციეთ იმას, რომ დანაშაულის აღკვეთა და დანაშაულთან ბრძოლა ხორციელდება ჩვენი მოქალაქების ღირსების შელახვის გარეშე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თითოეულ ჩვენთაგანისთვის. რაც არის ასევე მთავარი პრინციპი, ერთ-ერთი მთავარი პრინციპი დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებლობისთვის. და ჩვენი მიზანი არის მხოლოდ კანონიერი გზით ვებრძოლოთ დანაშაულს. ისე როგორც ეს ცივილიზებულ ქვეყანას ეკადრება, ისე როგორც ეს ღირსეულ პოლიციელებს ეკადრება. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ უკვე მესამედ აღვნიშნავთ პოლიციელის დღეს. ეს დღე სიმბოლურად ავარჩიეთ. პირველი რესპუბლიკის მთავრობის პირველი შინაგან საქმეთა მინისტრი დაინიშნა სწორედ
მაისის თვეში. Მე მინდა აქვე ვისარგებლო შემთხვევით და გავიხსენოთ პირველი მინისტრი ნოე რამიშვილი, რომელსაც იცნობდნენ როგორც რკინის მინისტრს. Მე კეც ვიხრი მისი ხსოვნის წინაშე. Ის იყო ღირსეული პოლიციელი, ღირსეული სახელმწიფო მოღვაწე, რომელიც აძლიერებდა ჩვენს ქვეყანას. Თქვენი მთავარი საზრუნავი, დურპასი პოლიციელები, უნდა იყოს ის, რომ ჩვენ გავაძლიეროთ ჩვენი სახელმწიფო. Კიდევ უფრო მეტად, უფრო ძლიერად დავიცვათ ჩვენი მოქალაქეები. Ჩვენი მინისტრობის, ჩემ მინისტრობის დრო და შემდეგ უკვე ახალმა მინისტრებმა გააგრძელეს პოლიტიკა, რომელიც ეფუძნებოდა ერთი ოჯახის პრინციპს. Ჩვენ შევძელით ის, რომ რამდენიმე ნაწილად დაქსაქსული დაშლილი სამინისტრო, შიდა ჯგუფებად თუ კლანებად დაშლილი სამინისტრო გავაერთიანეთ. Მე შემიძლია ამაყად გითხრათ, რომ სწორედ ეს ჩემი მინისტრობის დრო შევძელით, შემდეგ ეს ახალმა მინისტრებმა გააგრძელეს. Ეს არის უმთავრესი, რომ სისტემა იყოს ერთიანი, მთლიანი და ძლიერი. Ჩვენ არ უნდა დავუშვათ ჩვენი პირადი ინტერესების გამო, პირადი მოტივების გამო სისტემის დასუსტება. ყველამ კარგად ვიცით, რომ სისტემა უნდა იყოს გამართული. მაგრამ სისტემა ჭირდება ძლიერი ლიდერი, რომელიც მომართავს სისტემას და კიდევ უფრო ეფექტურს გახდის მას. ჩვენ განმაცხადეთ, რომ წელს ვიწყებთ თქვენი სამინისტროს რეფორმირების პროცესს. მე ვიცი, რომ თქვენში ეს ბევრ კითხვას ბადებს, არსებობს გარკვეული გაუგებრობაც, მანამ სანამ არ მოხდება ამ რეფორმის განხორციელება. მე აბსოლუტურად მესმის თქვენი და მე გითანაგრძნობთ. მაგრამ მე გარწმუნებით, რომ სახელმწიფო არ გააკეთებს არაფერს, ისეც რომ დავასუსტოთ ჩვენი ქვეყანა. ასევე გეტყვით, რომ ჩვენ შევიმუშავეთ ახალი პოლიციის კანონი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნისთვის. შევიმუშავეთ ახალი საკანონმდებლო ბაზე ისეთ სფეროებში, როგორიც არის ნარკოტიკული დანაშაული, ოჯახში ძალადობა, ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა, სამოქალაქო უსაფრთხოების საკითხების რეგულირება, პირადი ცხოვრების ხელშეუხებელობის უზრუნველყოფა. ჩვენ დაუნდობელი ბრძოლა გამოუცხადეთ ორგანიზებულ დანაშაულს და განსაკუთრებით გავაზრიერეთ საქმიანობა დანაშაულის პრევენციული ღონისძიებების შემუშავების და იმპლემენტაციის კუთხით. განსაკუთრებულ მასშტაბებში შევძინეთ ნარკოდანაშაულთა ბრძოლას და სწორედ ჩვენმა აგრესიულმა ნარკოპოლიტიკამ გამოიღო თავისი შედეგები. და უნდა აღნიშნოთ, რომ ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული, ამავე დროს ყველაზე საშიში ნარკოტიკის მოხმარებამ 90%-ით იკლო, რაც არის თქვენი დამსახურება, ასევე ყოფილი მინისტრის ალექსანდრე ჭიკაიძის დამსახურება. მე მინდა მას მადლობა ვუთხრა გაწეული სამსახურისთვის. ასევე მინდა გითხრათ, რომ მთელი შინაგან საქმეთა სამინისტრო, მთელი მისი პირადი შემადგენლობა, ჩვენი პოლიციელები აკეთებენ ყველაფერს იმის რომ ქვეყანაში მაქსიმალურად შემცირდეს დანაშაული. და სწორედ ამიტომ არის, რომ დღეს უკვე სახეზე გვაქვს რეალური შედეგები. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი მოქალაქეთა მომსახურება. დაიხოცა მომსახურების სააგენტო და მისი სერვისები. განვითარდა საგანგებო სიტუაციის მართვის სფერო და ნოვაციები დაინერგა 112-ის სამსახურში. დაინერგა პერსონალური მონაცემების დაცვის ახალი, უფრო საიმედო სტანდარტი, ევროპული სტანდარტი. დაიწყო რეფორმები სახელმწიფო საზღვრის მართვის სისტემის მოდერნიზაციისთვის. შეიქმნა მიგრაციის მართვის თანამედროვე სამსახური და აშენდა არალეგალ მიგრანტთა დროებითი განთავსების ცენტრი, რომელიც აკმაყოფილებს საერთაშორისო მსოფლიო სტანდარტებს. ასევე ჩვენ გავაფართოვეთ საერთაშორისო თანამშრომლობის არეალი. და გეტყვით, რომ მე მართლაც მიხარია ის, რომ ჩვენი მთავრობის ინიციატივით პარლამენტმა პირველი მოსმენით უკვე მიიღო კანონი პოლიციელთა სოციალური დაცვის გამჯობესების შესახებ, რომელიც სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას დაღუპული პოლიციელის ოჯახისთვის ერთჯერადად 100,000 ლარის
უდენობის და ყოველთვიურად 1000 ლარიან კომპენსაციას ითვალისწინებთ. Მე მინდა აქვე აღვნიშნო განსაკუთრებით ქართული პოლიციის განვითარებაში ის მნიშვნელოვანი როლი, რომელიც ასრულებს საერთაშორისო თანამეგობრობა. Მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს მეგობრებს და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს, ამერიკის შეერთებულ შტატებს და ევროკავშირს. Საქართველოს სამართალდამცველი უწყების განვითარების საქმეში აქტიური მხარდაჭერისთვის. Და ბოლოს, შემთთვის საციხარულოა და საპატიო, რომ დღეს აქ ჩვენი ქართველი პოლიციელების გვერდით დგანან მათი კოლეგები და მეგობრები, ჩვენი მეგობარი სახელმწიფოებიდან, ამერიკის შეერთებულ შტატებიდან, ლატვიიდან, ლიტვიდან, ბელორუსიდან, პოლონეთიდან, გერმანიიდან, თურქეთიდან, სომხეთიდან. Ისინი სპეციალურად ჩამოვიდნენ ამ დღისთვის, რომ ჩვენთან ერთად აღნიშნონ ქართული პოლიციის დღე. Მე მინდა მოგესალმოთ ყველას, სურფასო სტუმრებო, რომლებიც ჩამოვარდნენ საქართველოში. ჩვენო მეგობრებო, ასეთი მხარდაჭერისთვის. მართალია, თქვენ ქართული პოლიციელებისგან განსხვავებული ფორმები გაცივათ, მაგრამ მთავარი არის ის, რომ თქვენ საერთო იდეალებს ემსახურებით და საერთო მისრავები გაქვთ. Ასე რომ კიდევ ერთხელ, ჩემ უძვირფასო პოლიციელებო, ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს. Მინდა იცოდეთ, რომ მე როგორც ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი და ამჟამად როგორც მთავრობის მეთაური ყოველთვის ვიქნები თქვენს გვერდით და ყოველთვის ვიქნები თქვენი ინტერესების დამცველი. მე მინდა გისურვოთ ყველას მშვიდობა, გისურვოთ წარმატებები და გითხრათ, რომ ჩვენ ყოველთვის უნდა ვიყოთ მზად, ჩვენ ყოველთვის უნდა ვასწრებდეთ წინ. Მე არაერთხელ მიყვარს რამდენიმე ნაბიჯით კრიმინალს და ყველა იმ ბოროტმოქმედს, რომელიც ებრძვის ჩვენ სახელმწიფოს და ჩვენს მოქალაქეებს, რომელიც არღვევს ჩვენი მოქალაქეების მშვიდობას და უსაფრთხოებას. მე გისურვებთ, რომ ღირსეულად გეტარებინოთ ქართული პოლიციელის მუნდირი და საპატიო სახელი და გაგემართლებინოთ ჩვენი ხალხის და სახელმწიფოს ნდობა. მერე იყოს თქვენი მფარველი. სიტყვა მისავლებისათვის ეძლევა საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს ბატონ ვახტანგ გომელაურს. მოგესალმებით ბატონებო. ქუთაისი, რომელიც ქართველთა საუკუნოვან გმირობას, მეცნიერებასა და განათლების, სულიერებისა და ეროვნული სიმტკიცის სიმბოლოს წარმოადგენს, დღეს საქართველოს პოლიციელის დღეს მასპინძლობს. სწორედ ქუთაისიდან მინდა უთხრა ყველას, ქართული პოლიცია არის თითოეული ჩვენ თქვენთვის უსაფრთხოების გარანტი. ჩვენ პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების სიმშვიდეს და უსაფრთხოებას ვიცავთ და სწორედ ამიტომ ვინც კანონს დაარღვევს და ჩაიდეს დანაშაულს, უმკაცრესად დაიჯება. როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა ერთ-ერთ მის გამოსვლაში, სწორედ დღევანდელობის მონაპოვარია, რომ პოლიციელები თავის მოვალეობას მაღალი პროფესიონალური სტანდარტებით ახორციელებენ. დანაშაულის აღკვეთა და დანაშაულთა ბრძოლა ჩვენი მოქალაქეების ღირსების შელახვის გარეშე მიმდინარეობს. ჩვენი მიზანია მხოლოდ კანონიერი გზით ვებრძოლოთ დანაშაულს, ისე როგორც ცივილიზებულ ქვეყანას ეკადრება. საქართველოს პოლიციის დღეს საზოგადოებაზე ორიენტირებული, თანამედროვე, დეპოლიტიზირებულ, ეფექტიან და ძლიერ სახელმწიფო ინსტიტუტს წარმოადგენს. ჩვენი პოლიცია დღეს არის თანამედროვე აღჭურვილობით, განახლებული საკანონმდებლო ბაზით, აქტიური საერთაშორისო თანამშრომლობით და მძლავრი ანალიტიკური ცენტრების უზრუნველყოფილი. შემუშავებული გვაქვს გამოკვეთილი სტრატეგიული ხედვა და სამომავლო გეგმები, რაც შეუქცევად განვითარებას ემსახურება. შინაგან საქმეთა სამინისტრო ევროკავშირთან და ნატოსთან თანამშრომლობის პროცესში საკუთარ ამოცანებს წარმატებით ასრულებს. ჩვენ დავამკვიდრეთ გამჭვირვალობის, საჯაროობის და ანგარიშვალდებულების მაღალი კულტურა. განვაახლეთ საკანონმდებლო ბაზა პოლიციის საქმიანობის შესახებ. დაუნერგეთ პერსონალური მონაცემების დაცვის ახალი საიმედო სტანდარტი. დავიწყეთ რეფორმები სახელმწიფო საზღვრის მართვის სისტემის მოდერნიზაციისთვის. შევქმნით მიგრაციის მართვის თანამედროვე სამსახური, გავაფართოვეთ საერთაშორისო თანამშრომლობის არეალი,
გავზარდეთ განათლების კერძოდ კი პოლიციის აკადემიის როლი და კონტრიბუცია პოლიციის წარმატებებში. Პირველად, უახლოეს ისტორიაში პოლიციამ მტკიცე ნაბიჯები გადადგა ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ. განმოვითარე საგანგებო სიტუაციების მართვის სფერო და ნოვაციები დანერგეთ 112-ის სამსახურში. Მოქნილ და მოქალაქეებზე ორიენტირებული გაუხადა ჩინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს და მისი სერვისები. Განსაკუთრებული მასშტაბები შევძინეთ ნარკოდანაშაულთან ბრძოლას, დაუნდობელი ბრძოლა გამოუცხადეთ ორგანიზებულ დანაშაულს. განსაკუთრებულად გავაძლიერეთ საქმიანობა დანაშაულის, პრევენციული ღონისძიების შემუშავებისა და იმპლემენტაციის კუთხით. Სამინისტროს მიერ შემუშავდა თანამშრომელთა სოციალური დაცვის გაუმჯობის კანონპროექტი, რომელიც სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს პოლიციელის დაღუპვის შემთხვევაში მისი ოჯახი მიიღებს ერთჯერად 100,000 ლარიან დახმარებას და ყოველთვიურს 1,000 ლარიან კომპენსაციას ითვალისწინებს. Სწორედ აღნიშნულ გათვალისწინებით მინდა მოგმართოთ და დაგარწმუნოთ, რომ დღეს საქართველოს პოლიცია თავდადებით ემსახურება საკუთარ ხალხს, ქვეყანას და ძალღონეს არიშურებს და ამარცხოს კრიმინალი ყველა ქალაქსა და სოფელში. Ჩვენ შევქმნით უსაფრთხო საზოგადოებას და თითოეულ თქვენთაგანს მხარდაჭერით შევძლებთ დავამკვიდროთ საზოგადოებისა და პოლიციის თანამშრომლობის ეფექტიანი მოდელი. ქართული პოლიციის განვითარებაში დიდია საერთაშორისო თანამეგობრობის როლი. ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი აქტიურად უჭერენ მხარს საქართველოს სამართალდამცავი უწყების პროგრესს. სულს მადლობა გადაუხადოთ ჩვენს პარტნიორებს მნიშვნელოვანი მხარდაჭერისთვის. Დღეს ქუთაისში ჩვენი პოლიციელების გვერდითგან ამერიკის შეერთებული შტატების, გერმანიის, თურქეთის, ლატვიის, ლიტვის, პოლონეთის, ბელორუსიის, სომხეთის, მოლდავეთის პოლიციელები, რომლებიც სპეციალურად ამ დღის აღსანიშნავად ჩამოვიდნენ. მათ განსხვავებული ფორმები ასვია, თუმცა იდეალები და მისწრაფეები საერთო გვაქვს. სამწუხაროა მხოლოდ ის, რომ დღევანდელ დღეს ვერ ესწრებიან კრიმინალთა ბრძოლაში კბილულად დაღუპული პოლიციელები. მათი ხსოვნა მარადიულია. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ მათი ოჯახები და ოჯახები არ დარჩნენ ზრუნველობის და მხარდაჭერის გარეშე. რომ მათ შვილებს ჰქონდეთ ნათელი ბედნიერი მომავალი, ჰქონდეთ ისეთი ქვეყანა, როგორზეც ოცნებობდნენ მათი მამები. ჩემი გამოსვლის დასასრულს მინდა მადლობა გადაუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა თანამშრომელს, ღირსეულ პოლიციელებს, რომლებიც პირნათლად ასრულებენ საკუთარ მოვალეობას. Და კიდევ ერთხელ მინდა მოულოცოთ ეს დღე წარმატებები უსურვო და წინსვლა უსურვო. Მადლობა ყველას მობრძანებისთვის. Მადლობთ. Სიტყვა მისამებისათვის ეძლევა საქართველოს პრეზიდენტს ბატონ გიორგი მარგველაშვილს. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო მინისტრო, პატივცემულო მინისტრებო, საპატიო სტუმრებო, უცხოური მისიების წარმომადგენლებო და პირველ რიგში ჩვენო პოლიციელებო. გილოცავთ დღევანდელ დღეს, გილოცავთ პროფესიულ დღეს. დღეს, როდესაც თქვენ მთელ ქართულ საზოგადოებასთან ერთად ზეიმობთ იმ უნიშნულოვანეს სახელმწიფოებრივი ინსტიტუტის სიძლიერეს და სიამაყეს, რომელსაც პოლიცია ქვია. სახელმწიფო, როდესაც იქმნება, სახელმწიფოს შექმნა ხდება, პირველი ნაბიჯები ეს არის არმიის შექმნა და პოლიციის შექმნა. არმიის იმისთვის, რომ მოქალაქეები დაიცვას გარეშე მტრისგან, ხოლო პოლიციის, რომ უზრუნველყოს მოქალაქეთა დაცულობით მათი მშვიდობიანი თანაცხოვრების შესაძლებლობა. და დღეს, როდესაც ჩვენ ზეიმობთ ამ მნიშვნელოვან დღესასწაულს, მე არ შემიძლია არ გავიხსენო ერთ-ერთი პერიოდი ჩვენი უახლესი ისტორიის. ეს არის 1999 წლის 9 აპრილი, როდესაც ჩვენს მოქალაქეებს, მშვიდობიან მოქალაქეებს რუსთაველის გამზირზე ნიჩბებით კლავდა ის, რასაც ერქვა საბჭოთა ჯარის სპეციალური დანაყოფი. და იმ დროს ჯერ კიდე საბჭოთა კავშირის სისტემაში შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ფაქტიურად საფუძველი ჩაუყარეს იმას, რასაც ქვია სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა, იმით რომ მათ დაიწყეს მოქალაქეების დაცვა. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ ემსახურებოდა
ასეთი ბრძანება არ იყო გაცემული და ისინი სრულიად სხვა სისტემის თანამშრომლები იყვნენ. აი სწორედ 99 წლის 9 აპრილს საფუძველი ჩაეყარა იმას, რასაც ქვია თანამედროვე ქართული სახელმწიფო, ეს პოლიტიკურადაც შემდეგ გაფორმდა, მაგრამ ის ემოცია, რომელიც შედგა მაშინ, როდესაც სხვა სახელმწიფოს პოლიციელები, მაგრამ ეროვნებით და შემართებით და სულით ქართველები იცავდნენ ჩვეულებრივ მოქალაქეებს, აი მაშინ დაიწყო ქართული, ახალი ქართული სახელმწიფო და ახალი ქართული პოლიციაც. მაშინ აი ამ ერთობამ ძალიან დიდი ემოციური მუხტი მისცა მთელ საზოგადოებას. ჩვენ ყველამ დავინახეთ, რომ ჩვენ ერთი ვართ და ერთ პოზიციაზე ვდგევართ და ვეღარ გავყოფს რაღაცა ხელოვნური ბარიერები. მაშინ ქართულმა პოლიციამ დაიცვა საქართველოს მოქალაქე და იმის მერე ქართულ პოლიციას ძალიან ძნელი და რთული გზა ჰქონდა გასავლელი. რთული გზა იმიტომ, რომ ჩვენ ამ წლების განმავლობაში ძალიან ბევრი სირთულე ჰქონდა როგორც საზოგადოებას, რომელშიც იყო გამეფებული კრიმინალი, საზოგადოებას, რომელშიც ძალიან ხშირად აღრეული იყო როლები, და ქართულმა პოლიციამ ეს გზა გაიარა. გაიარა და მოვიდა დღევანდელ დღემდე, როდესაც ჩვენ ამაყად ვამბობთ, რომ ჩვენ ვიცავთ თითოეული მოქალაქის ინტერესებს, თითოეული მოქალაქის უფლებებს და თითოეული მოქალაქის ჯანმრთელობას და დაცულობას და მათ ქონებას. მე მინდა ქედი მოვიხარო იმ ადამიანების წინაშე, ვინც ამ წლების განმავლობაში თავისი სიცოცხლე შესწირა ამ ბრძოლას, ვინც ნათლად იდგა საქართველოს თითოეული მოქალაქის გვერდით. ეს გზა გასაგრძელებელია, ეს გზა გასაღმავებელია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართულმა პოლიციამ დანაშაულზე რეაგირებიდან კიდევ უფრო შიგნით შეიწიოს დანაშაულის პრევენციაზე. ნდობა საზოგადოებასთან, სიახლოვე საზოგადოებასთან, კონტაქტი საზოგადოებრივ ჯგუფებთან. ეს ის არის, რაც ბუნებრივად პოლიციელის საქმე, იმიტომ რომ პოლიციელი მოწოდებულია ჩვეულებრივი მოქალაქის დაცვისაკენ. და მე მჯერა, რომ ეს გზა გაგრძელდება და გაღმავდება. ამის მტკიცე თქმის შესაძლებლობას მაძლევს ის სულისკვეთება, რომელსაც მე ვხედავ პოლიტიკურ ელიტაში. ამის საფუძველს მაძლევს ის, რომ თქვენ გყავთ ძალიან კარგი და პროფესიონალი შინაგან საქმეთა მინისტრი და მე დღეს ხაზგასმით მინდა მას მოულოცო დღევანდელი დღე. რთულ ვითარებაში, როდესაც კამპანია იყო აგორებული პოლიციის წინააღმდეგ, ბატონმა გომელაურმა შეძლო და ფაქტიურად თავის ადგილზე დააყენა ყველაფერი. თავისი სიმშვიდით, თავისი პროფესიონალიზმით, თავისი საქმისადმის ძალიან სწორი პოლიტიკური მიდგომით. და მე დღეს აგანგებოთ მეუბნები მას მადლობას ასეთი ეფექტური საქმიანობისათვის. დასასრულს მე მინდა ხაზი გაუსვა ერთ სერიოზულ პრობლემას, რომელიც არამარტო პოლიციას, არამედ მთელ საზოგადოებას გვიპირისპირდება. 2014 წელი იყო ქალთა მიმართ განსაკუთრებული ძალადობის წელი. ჩვენ ამის ახსნა გვიჭირს დღეს, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენ ბუნებაში, ეს არ არის ჩვენ საზოგადოებაში. მაგრამ მე მჯერა, რომ პოლიციელები კიდე უფრო პროფესიონალურად და ფსიქოლოგიის სხვა ბევრი დეტალის კარგი ცოდნით შეძლებენ და აი ამ უმძიმეს დანაშაულს კიდე უფრო აქტიურად შეებრძოლებიან. ამიტომ 2015 წელი მე გამოვაცხადე ქალთა წლად და დარწმუნებული ვარ, რომ ის კატასტროფული სტატისტიკა, რაც 2014 წელს ჰქონდა, წელს აღარ გამეორდება. მე მინდა მადლობა გითხრათ ყველას სამსახურისთვის, ქართული სახელმწიფოსა და ქართული საზოგადოების სახელით. მე ვთიფარავდე საქართველოს. ბატონებო და ქალბატონებო, ვიწყებ დაჯილდოების ცერემონიალს. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს პრეზიდენტმა 2015 წელი ქალთა წლად გამოაცხადა. საქართველოს პოლიციაში მრავლად არიან ღირსეული ქალბატონები, რომლებიც მედგრად განას საზოგადოების უსაფრთხოების სადარაჯოზე. ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ მიმართულ ბრძოლაში აქტიური მუშაობისათვის, სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს გამოვლენილი მაღალი პროფესიონალიზმისა და ღირსეული სამსახურისათვის ღირსების მედლით ჯილდოვდებიან საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თბილისის მთავარი სამართველოს პატრულ ინსპექტორი, პოლიციის უფროსი ლეიტენანტი თეონა ჭიჭინაძე.
Shinagan Sakveta Saministros Academy's Prorectory Sophio Kiladze. Madlob Batono Presidento. დაჯილდოებისათვის ვიწვევთ საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრ ბატონ ვახტანგ გომელაუს. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით 2015 წელს დამნაშავეთა წინააღმდეგ ბრძოლისას გამოჩენილი განსაკუთრებული მამაცობისა და თავდადებისათვის შინაგან საქმეთა სამინისტროს პირველი ხარისხის მედლით განსაკუთრებული დამსახურებისთვის სიკვდილის შემდეგ ჯილდოვდებიან სამცხე-ჯავახეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს ბორჯომის რაიონული სამმართველოს უბნის უფროსი ინსპექტორ გამომძიებელი პოლიციის კაპიტანი გიორგი ბერუაშვილი. ჯილდო გადაეცემა შვილს მარიამ ბერუაშვილს. ქალაქ თბილისის მთავარი სამმართველოს ისან სამგორის სამმართველოს პოლიციის უბნის ინსპექტორ გამომძიებელი პოლიციის უფროსი ლეიტენანტი ბექა მარგიშვილი. ჯილდო გადაეცემა შვილს ოთარ მარგიშვილს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მედლით მამაცობისათვის ჯილდოვდებიან სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს დაჭრილი მოსამსახურეები, სამცხე-ჯავახეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს ბორჯომის რაიონული სამმართველოს უბნის ინსპექტორ გამომძიებელი პოლიციის კაპიტანი გიორგი მახარაშვილი. ქალაქ თბილისის მთავარი სამმართველოს ისან სამგორის სამმართველოს პოლიციის დეტექტივების თანაშემწე გამომძიებელი პოლიციის კაპიტანი ვალერიან გრძელიშვილი. შინაგან საქმეთა სამინისტროს მედლით მამაცობისათვის ჯილდოვდებიან პოლიციელები, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს ქალაქ ქობულეთში სასტუმრო არმაში გაჩენილი ხანძრის შედეგად მოქალაქეთა ევაკუაციაში. აჭარის მთავარი სამმართველოს ქობულეთის რაიონული სამმართველოს უფროსის მოადგილე პოლიციის მაიორი დავით პაპავა. აჭარის მთავარი სამმართველოს ქობულეთის რაიონული სამმართველოს უბნის ინსპექტორების განყოფილების უფროსი პოლიციის მაიორი ირაკლი შაქარიშვილი. შინაგან საქმეთა სამინისტროს მედლით მამაცობისათვის ასევე ჯილდოვდება ქალაქ თბილისის მთავარი სამმართველოს ისან სამგორის სამმართველოს პოლიციის მეორე განყოფილების უფროსის მოადგილე პოლიციის უფროსი ლეიტენანტი ვაჟა სირაძე. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით 20 წელი უმციკლო სამსახურისათვის სამკერდე ნიშნი ჯილდოვდება საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის გურიის მთავარი სამმართველოს პატრულ ინსპექტორი პოლიციის მაიორი ხატუნა დობორჯგინიძე. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით 10 წელი უმციკლო სამსახურისათვის სამკერდე ნიშნი ჯილდოვდებიან საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს განყოფილების უფროსი პოლიციის მაიორი მალხაზ ლაგურაშვილი.
მსახურების საქართველო. სასაზღვრო პოლიციის სახმელეთო საზღვრის დაცვის დეპარტამენტის მთავარი სპეციალისტი, სასაზღვრო პოლიციის მაიორი გიორგი ირემაძე. სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დეპარტამენტის ქვეგანყოფილების უფროსი, სასაზღვრო პოლიციის უფროსი ლეიტენანტი როზეტა კუკავა. სპეციალური და საგანგებო ღონისძიებების ცენტრის სპეციალური ოპერაციების დეპარტამენტის განყოფილების უფროსი ვიცე-პოლკოვნიკი ზურაბ აბრამიშვილი. დაცვის პოლიციის დეპარტამენტის საკადრო და ორგანიზაციული უზრუნველყოფის მთავარი სამმართველოს ინსპექტორი, პოლიციის მაიორი ზვიად პირცხალაიშვილი. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით სამინისტროს მადლობის სიგელით ჯილდოვდებიან შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის პროფესიული მომზადების სამმართველოს უფროსის მოადგილე, პოლიციის ლეიტენანტი ყობა გრიალაშვილი. ასტორმეტის ოპერატიული მართვის სამსახურის სპეციალისტი, პოლიციის რიგითი ნატალია ლომთაძე. სპეციალური და საგანგებო ღონისძიებების ცენტრის განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ათმეთაური, პოლიციის უმცროსი ლეიტენანტი ბექა გოტიაშვილი. გმადლობთ ბატონო მინისტრო. ბატონებო და ქალბატონებო, საზეიმო ცერემონიალს მიძღვნილს პოლიციელის დღისადმი დახურულად ვაცხადებ.